მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით მინდა ივესალმო ჩემს კოლეგას, საფრანგეთის რესპუბლიკის ევროპისა და საგარეო საქმეთა მინისტრ ქალბატონ კატრინ კოლონას, მინდა მადლობა გადაუხადო მას საქართველოში ვიზიტისთვის. ქალბატონო მინისტრო, კეთილი იყოს თქვენი ჩამოგზავნება საქართველოში. Როგორც გასულ წელს, წელსაც ჩვენ ძალიან დინამიური ურთიერთობა და კომუნიკაცია გვქონდა. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა სხვადასხვა საერთაშორისო პლატფორმების ფარგლებში შეხვედრები გაგვიმართა და გვესაუბრა იმ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ერთი მხრივ არის ჩვენი ორი ქვეყნის ორმხრივ ურთიერთობებში და ასევე საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ეს არის ევროპული ინტეგრაციის გზა. ჩვენ ჩამოგვიყალიბდა მჭიდრო და კონსტრუქციული ურთიერთობები, სწორედ აი ამ დინამიური პროცესების დროს, ურთიერთობების და შეხვედრების დროს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გულახდილი და სიღრმისეული დიალოგი, რომელსაც ჩვენ საფუძველი ჩაუყარეთ, მომავალშიც გაგრძელდება. საფრანგეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის დღევანდელი ვიზიტი, როგორც ვთქვი, განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია, მას აქვს მრავალი განზომილება. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ეს მოიცავს როგორც ორმხრივ ურთიერთობებს, ისე საკითხს, რომელიც ეხება საფრანგეთის, ჩვენი მეგობარი ქვეყნის მხარდაჭერას და მობილიზებას საქართველოს საგარეო პოლიტიკური ასპირაციების წარმატებით შესრულებაში. ამასთან, ევროპის კონტინენტზე არსებული უსაფრთხოების გამოწვევების ფონზე და საქართველოსთვის ამ მეტად მნიშვნელოვან პერიოდში ვიზიტი, ვფიქრობ, რომ თავის ძალიან მნიშვნელოვან ახალ იმპულს მოიტანს. და ეს ვფიქრობ, რომ ჩვენი მეგობრებისგან, საფრანგეთისგან პოლიტიკური მხარდაჭერის მანიფესტაციაც არის. ჩვენი ურთიერთობების სიმტკიცე მრავალსაუკუნოვანი ისტორიულ კავშირებზეა დაფუძნებული, საერთო ევროპულ ღირებულებებსა და ფასეულობებზე. ორ ქვეყანას შორის ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული ძალიან ღირებული დიალოგის ფორმატი ამილახვარის სახელობის და ჩვენ წელს ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ პლატფორმის ფარგლებში კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა. ეს პლატფორმა ძალიან ღირებულია მექანიზმია იმისთვის, რომ ჩვენ აქცენტები გავაკეთოთ იმ პრიორიტეტებზე, რომელიც განსაზღვრულია და მათზე, რომელიც მომავალში იქნება განსაზღვრული. რა თქმა უნდა, ჩვენი შეხვედრისას და ეს დიალოგი მომავალში გაგრძელდება, ქალბატონ მინისტრს ვესაუბრე საქართველოს ხელისუფლების დიდ გაწეულ ძალისხმევაზე იმისთვის, რომ ჩვენ შევასრულოთ პირნათლად და დროულად 12 რეკომენდაცია, რომელიც მოგვცა ჩვენ ევროკომისიამ. და ეს არის, მე უთხარი ქალბატონ მინისტრს, რომ ეს არის ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა, ჩვენი ყოველდღიური ძალისხმევა მიმართულია იქეთკენ, რომ საქართველომ დროულად და პირნათლად შეასრულოს ეს დავალება. ასევე ქალბატონ მინისტრს გაუზიარე ამ ძალისხმევის მიღმა, თუ რა კონკრეტული აქტივობები ჩაატარა ჩვენმა ხელისუფლებამ. მე მას უთხარი, რომ გასულ წელს ძალიან ძლიერი საპარლამენტო წელი იყო კანონშემოქმედებითი მიმართულებით. საქართველოს პარლამენტმა 80-ზე მეტი ახალი კანონი მიიღო იმისთვის, რომ ეს რეკომენდაციები შეგვესრულებინა. ჩვენ უყურებთ რა შედეგებს უკვე ჩატარებული რეფორმების რეკომენდაციების შესაბამისად. ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე შესრულებულია, თუმცა დარჩენილია კიდე ნაბიჯები, რომელიც გადასადგმელია და ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, ვენციის კომისია იქნება თუ ეუთო ოდირი, ჩვენ ვაგრძელებთ მათთან მუშაობას და იმისთვის, რომ სრულად შევასრულოთ რეკომენდაციები, ძალიან მალე გადავდგათ კონკრეტულ ნაბიჯებს. ჩვენ ძალიან ვაფასებთ საფრანგეთის ძალიან ძლიერ მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერის მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან ღირებულია თქვენი ურყევი მხარდაჭერა, ქალბატონო მინისტრო, ამ მიმართულებით. მე მოკლედ მქონდა შესაძლებლობა გამეზიარებინა ქალბატონი მინისტრისთვის ის ძალიან რთული უსაფრთხოების თვალსაზრისით გარემო, რომელშიც ჩვენი რეგიონია, ჩვენ ვართ რუსეთის სამხედრო აგრესიამ სუვერენული უკრაინის წინააღმდეგ. ვიცით, რომ მთლიანად შეცვალა ჩვენს, არამარტო ჩვენს რეგიონში, არამედ
თელსოფლიოში უსაფრთხოების არქიტექტურა და ვფიქრობ რომ ჩვენ აქტიურად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის რომ ახალი უსაფრთხოების არქიტექტურა მაქსიმალურად შეძლოს და განამტკიცოს ყველა რეგიონში უსაფრთხოება. Მე მინდა ასევე ხაზგასმით გააღნიშნო რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში ძალიან მყარად დგას იმ სახელმწიფო სამშვიდობო პოლიტიკის განხორციელების მიმართულებით, რომელიც ვფიქრობთ, რომ არის ერთადერთი გზა იმისი, რომ მოხდეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და სუვერენიტეტის გამტკიცება და ჩვენი ხელისუფლება, ქალბატონო მინისტრო, მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ მყარად და ურყევად ადგას მშვიდობიანი კონფლიქტის დარეგულირების გზას. ასევე მადლობა გადაუხადე ქალბატონ მინისტრს საფრანგეთის განვითარების სააგენტოს მხრიდან წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან ძლიერი მხარდაჭერისთვის. ეს არის მხარდაჭერა მეგობრისგან, რომელიც ეხმარება ჩვენს ქვეყანას ინსტიტუციური განვითარების და დემოკრატიული ტრანსფორმაციის მიმართულებით და ჩვენ განსაკუთრებით ვართ მადლიერები თქვენი მხარდაჭერის. ვფიქრობ, რომ ორმხრივ ურთიერთობებში გარდა პოლიტიკური დაახლოებისა ჩვენ გვაქვს უამრავი გამოუყენებელი პოტენციალი ეკონომიკური თანამშრომლობის მიმართულებით და როდესაც ჩვენ გვექნება მორიგი ამილახვარის დიალოგი, ალბათ ვისაუბრებთ კიდევ უფრო როგორ მოვახერხოთ და მოვახდინოთ მექანიზმების იდენტიფიცირება, რომ ჩვენი ორი ქვეყანა კიდევ უფრო დაახლოვდეს ეკონომიკურად და გავაძლიეროთ ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა. ქალბატონო მინისტრო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩამობრძანებისთვის. ძალიან მახარებს თქვენი მასპინძლობა და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ვიზიტი აუცილებლად მოიტანს ახალ იმპულსს ჩვენს ურთიერთობებში და ასევე იქნება ძალიან ძლიერი სიგნალი ჩვენი რეგიონალური უსაფრთხოების გამტკიცებისთვის. Merci monsieur le ministre et chers collègues de votre accueil et j'aimerais de votre accueil chaleureux. Je suis très heureuse d'être ici, d'autant plus que c'est la première fois, vous le savez, que je me rends en Géorgie. Et mesdames et messieurs, merci de votre présence et de votre intérêt pour les questions que nous venons de traiter. Nous venons de nous entretenir avec le ministre pour la première fois ici, mais nous échangeons très régulièrement, nous l'avions fait à Paris et nous étions encore ensemble lundi à Luxembourg au Conseil Affaires étrangères où il avait été invité. Dès mon arrivée, j'ai tenu à avoir un échange avec des organisations de la société civile. La Géorgie a la chance d'avoir une société civile qui comporte des ONG dynamiques, sérieuses, exigeantes. Et croyez-moi, c'est quelque chose que nous partageons, Géorgiens et Français. Et si je peux faire une recommandation, c'est vraiment un atout dans une démocratie que de travailler, d'écouter, de solliciter quelques critiques, parfois, pour avancer ensemble. Donc, dans une société démocratique, travailler de façon inclusive avec ces organisations de la société civile est toujours un plus. Bien sûr, je suis venue porter un message de soutien de la France à la Géorgie, dans un contexte, le ministre l'a dit, qui est un contexte international difficile, et nous souhaitons, par cette visite, mais par les relations que nous entretenons, que nos deux pays entretiennent, marquer notre attachement à la sécurité, à l'intégrité territoriale, à la souveraineté de la Géorgie, dans ce contexte qui, dans cette région, a souvent été complexe, mais qui, depuis quelque temps, est profondément impacté par l'agression que mène la Russie en Ukraine depuis plus d'un an. Et le ministre vous l'a dit, nous sommes déterminés à ce que la Russie mette fin à cette guerre, finisse avec les violations du droit international qui sont les siennes depuis 14 mois maintenant, et que la Géorgie connaît particulièrement puisque elle paye et paye encore le prix de cette politique qui n'a pas commencé le 24 février 2022, mais qui était à l'œuvre ici, en 2008. Donc, je veux redire que la Géorgie peut compter sur le soutien et la solidarité de la France. Cela a été le cas, je crois, plusieurs fois dans notre histoire commune. Monsieur le ministre, je vous l'ai dit, nous sommes
aujourd'hui encore dans cette longue tradition de proximité entre mon pays et la Géorgie. Nous avons évidemment évoqué, nous le faisons je crois à chaque fois que nous nous voyons souvent, la candidature de la Géorgie à l'Union européenne. Le peuple géorgien y est attaché, je l'ai vu même très brièvement puisque je suis arrivée qu'il y a quelques heures en voyant nombre de drapeaux européens dans les rues de Tbilissi. Mais j'ai en tête aussi bien sûr les manifestations pro-européennes du printemps, les propos de votre présidente, l'engagement du gouvernement. Et puis le pourcentage de Géorgiens favorables à l'Union européenne, 85% m'avez-vous dit, monsieur le ministre, c'est un chiffre qui fait réfléchir et qui donne évidemment la voie de l'avenir. Je crois que la Géorgie est unie sur cet objectif fondamental et donc nous souhaitons l'accompagner. Les Européens ont reconnu collectivement en juin de l'année dernière que l'avenir de la Géorgie est dans l'Union européenne. Nous souhaitons que cet avenir se concrétise. C'est un processus qui est complexe, nous le savons, mais qui a commencé. Et je crois que l'opportunité est historique. Nous sommes unis et aux côtés de la Géorgie pour l'accompagner dans ce chemin, un chemin sur lequel il faut progresser. Et donc, comment progresser concrètement? Comment obtenir le statut de candidat, qui est la prochaine étape? Eh bien, il faut pour cela accomplir des pas décisifs sur les 12 priorités qui ont été définies de concert avec la Commission européenne. Il faut donc des réformes courageuses, s'il le faut, pour accomplir ces pas, garantir l'indépendance, l'impartialité de la justice, protéger les institutions de l'influence d'autres intérêts que ceux que les représentants élus font progresser, garantir la liberté des médias, garantir le pluralisme, en bref, consolider la démocratie, l'état de droit, tout ce qui fait que la Géorgie pourra rejoindre l'Union européenne, parce que ce sont les valeurs de l'Union européenne que vous voulez rejoindre. Le peuple géorgien, je le redis, à plusieurs reprises, manifesté son attachement. Donc nous sommes à vos côtés pour progresser sur ce chemin. C'est la clé pour entrer dans l'Union européenne, il n'y en a pas d'autre. Et le ministre m'a fait part, en effet, des avancées réalisées depuis quelques mois, des progrès notamment faits dans le domaine législatif. Il en faudra encore d'autres. J'ai indiqué que nous étions, avec les autres partenaires de l'Union européenne, disposés à aider, à encourager, qu'il faut peut-être accélérer, s'engager résolument. Il y a du chemin à faire. Nous serons aux côtés de la Géorgie pour cela. Nous avons aussi évoqué les relations bilatérales. Le ministre l'a dit, elles sont déjà riches et puis elles sont, je crois, appelées à se développer, à peut-être se diversifier encore. L'Agence française de développement est présente ici, fortement et depuis longtemps. Elle soutient les réformes en cours, il faut l'utiliser. Nous sommes prêts, monsieur le ministre, je vous le dis, à faire davantage et à regarder si nous pouvons vous apporter une expertise dans un certain nombre de domaines, que ce soit l'énergie, les transports, l'agriculture, l'eau. Nous savons que la Géorgie occupe une position centrale entre l'Europe et l'Asie, qu'elle a des potentialités importantes, potentialités qui ne demandent qu'à se développer. Nous serions heureux de voir la Géorgie prendre résolument ce cap, progresser, avancer, développer des projets avec ses partenaires européens, et nous serions heureux de faire partie de ces partenaires européens. Nous avons aussi une très bonne coopération dans le domaine éducatif, l'École française du Caucase, l'Université franco-géorgienne, et puis comme nous voudrions franchir un nouveau cap et mettre visiblement nos relations à la hauteur de ce qu'elles sont et seront, j'ai parlé au ministre de cette ambition qu'a la France de construire une nouvelle ambassade à Tbilissi. Nous souhaiterions pouvoir avancer rapidement dans ce projet, le concrétiser avec l'aide des autorités. Ce serait, je crois, un beau symbole. Nous nous réunirons sans doute à l'automne pour renouer avec ce dialogue bilatéral à Nicavri. Et, monsieur le ministre, je vous fais des propositions de date. Il est temps de relancer ce dialogue qui n'a pas été nourri par la force des événements et sous l'effet de la pandémie, entre autres choses, depuis 4 ans, je crois. Donc je serai très heureuse de vous accueillir à Paris, vous-même, monsieur le ministre,
et les autres ministres concernés par ce dialogue, qui est un dialogue étendu. Et pour finir, et parce que je reviens de brefs déplacements en Azerbaïdjan, puis en Arménie, et que les situations régionales concernent aussi la Géorgie, je voudrais vraiment remercier, encourager la Géorgie à poursuivre ses efforts, et même à les accroître, si elle le peut, pour contribuer au retour de la paix dans le Caucase du Sud. C'est l'intérêt de tous les pays, c'est l'intérêt de tous leurs peuples. C'est possible. Je crois que nous constatons tous que nos peuples souhaitent la paix. Ils ont besoin de vivre dans un environnement de stabilité, de paix, qui va amener la prospérité. C'est leur aspiration, et c'est leur aspiration légitime. C'est la raison pour laquelle, Monsieur le Ministre, je vous remercie de tout ce que vous avez fait déjà, de ce que vous continuerez à faire. N'hésitez pas à aller plus loin. Nous souhaitons, je vous l'ai dit, votre réussite. Nous souhaitons que vous accélériez, et nous serons à vos côtés pour cela. Merci beaucoup.